საზოგადოებრივ პოლიტიკური კვლევის აზერ გლობის ინსტიტუტთან არსებული კავკასიის ისტორიის ცენტრი წარმოადგენს ნაწილი მეხუთე რუსეთი ერევნის ციხესიმაგრის ნანგრევებზე. მიუხედავად იმისა, რომ როცა ერევნის ციხესიმაგრე დაიპყრეს, რუსულმა არმიამ არ გაანადგურა იგი. მაშინაც კი როცა სახანო გაუქმდა და შეიქმნა სომხეთის მხარე და შემდეგ ერევნის გუბერნია, ეს ციხესიმაგრე რჩებოდა ქალაქის გულად. მხოლოდ მას შემდეგ, როცა უძველეს აზერბაიჯანულ მიწებზე 1920 წელს ნოემბერში დაარსდა სომხეთის სოციალისტური რესპუბლიკა, დაიწყო უძველესი აზერბაიჯანული ტოპონიმების შეცვლა და აზერბაიჯანული არქიტექტურის ელემენტების განადგურება. მიაქციათ ყურადღება. სომეხი ნაციონალისტები თავის ვანდალიზმს რუსეთის სახელით აკეთებენ. ყველაფერს, რაც აზერბაიჯანულ ნანგრევებზე არის აგებული, დაარქვეს რუსული სახელწოდებები. ეს აშკარა გახდა რუსეთის მოედნის გახსნაზე ერევანში 2008 წელს. ჟურნალისტის ივან ბლაგოს სინქრონული თარგმნა. ოდესღაც ამ ტერიტორიაზე იყო ერევნის ციხესიმაგრე. აქ იდგა რუსეთის გარნიზონი. ამ გარნიზონის თეატრში პირველად დაიდგა გრიბოედოვის ნაწარმოები ვაიჩკუისაგან. ავტორიც იმყოფებოდა დარბაზში, მაგრამ არც დარბაზი და არც ციხესიმაგრე არ შენარჩუნდა, მაგრამ დღეიდან ამ მოედანს დაერქმევა რუსეთი. სარქესიანის სინქრონული თარგმნა სიმბოლურია, რომ აქ საკმაოდ ახლოს იყო ერევანის ციხე, რომლის ისტორია ასახავს სომხეთისა და რუსეთის ურთიერთობების სიღრმეს. ეს ის ციხეა, რომელზეც 1 ოქტომბერს 1827 წელს პირველად რუსეთის დროშა ააფრიალეს და სადაც გენერალი პასკევიჩის რუსული გარნიზონი იდგა. ის ადგილია, სადაც პირველად დაიდგა გრიბოედოვის უკვდავი კომედია ვაიჩკუისაგან ავტორის თანდასწრებით. სავარაუდოდ რუსეთის უმაღლესმა პოლიტიკურმა და საზოგადოებრივმა ისტაბლიშმენტმა ვერ გაიგო სარქესიანის განცხადების არსი. ბაქოში ამ განცხადებამ გამოიწვია აღშფოთება. სარქესიანმა აზერბაიჯანული ციხესიმაგრის განადგურებას უწოდა სომხეთისა და რუსეთის ურთიერთობების დასაყრდენის სიმბოლო. სად არის ციხე? არა, ის არ არსებობს. საქმე იმაშია, რომ რუსებმა შეიძლება შეცდომით დაიჯერონ, რომ ერევნის ციხესიმაგრე არსებობდა რომის იმპერიის დროს და განადგურებულ იქნა იმ დროს, თუმცა იგი სომხების მიერ მიწასთან იყო გასწორებული. სისულელე არ არის ის, რომ მათ მიერ ვანდალურად განადგურებული ციხესიმაგრე გამოცხადდა როგორც ორი ქვეყნის მეგობრობის სიმბოლო. როგორც ხედავთ, სარქესიანი აღიარებს, რომ ტერიტორია, სადაც რუსეთის მოედანია აგებული, ერევნის ციხესიმაგრის ადგილზე, მაგრამ ცდილობს აზერბაიჯანული ციხე წარმოადგინოს როგორც სომხეთის და რუსეთის ურთიერთობების ძეგლი. სარქესიანი მოუყვა რუსეთის პრეზიდენტს დიმიტრი მედვედევს იმ სახლზე, სადაც გრიბოედოვის სიცოცხლის განმავლობაში პირველად დაიდგა მისი კომედია ვაიჩკუისაგან, მაგრამ მან დამალა ის ფაქტი, რომ სახლი იყო ერევნის ხანის ბრწყინვალე სასახლე. აი როგორ აღწერდა ალექსანდრე გრიბოედოვი ამ სასახლეს თავის წერილში მეგობარ ბეგიჩევთან, 14 თებერვალი 1819 წელი. ჭერი და დარბაზი იაპონური დიზაინით იყო მოწყობილი. ჟალუზებმა დაიკავეს მთელი მარცხენა კედლები. ისინი შერეული ფერადი საღებავებით იყო შეღებილი. ეს ფანჯრებია. პირდაპირ შესასვლელთან იყო ბუხარი. მარჯვენა მხარეს ასევე ბუხარი ლამაზი ფერადი შუშის ორნამენტებით. კედლებზე ორ-ორი ზოლით დაკიდებულია სურათები. სპარსული მართველის როსტომას თავგადასავლები. მაგრამ სომხებს შეეძლოთ გრიბოედოვის საპატივცემულოდ მაინც შეენარჩუნებინათ სასახლე და იქვე დაეყენებინათ მემორიალური დაფა, რომელიც მიუთითებდა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს ფაქტი რუსეთის ისტორიაში და კულტურაში. მას შემდეგ, რაც სარდარის სასახლეში დაიდგა გრიბოედოვის კომედია, სარდარის სახლი გახდა ერთგვარი ტაძარი, სადაც მილიონობით საბჭოთა და პოსტსაბჭოთა ხალხი იგრძნობდა პოეტის მაღალ სულიერ ატმოსფეროს. შემდეგ სარქესიანმა განაცხადა: დღეს ეს მოედანი გახდა ჩვენს ხალხებს შორის ათასობით წლის განმავლობაში ძმობის და სულიერი ნათესაობის ტრადიციების კიდევ ერთი ერთგულების სიმბოლო. ისევე როგორც ვასილი ბლაჟენის სახელობის ცნობილი ტაძარი წითელ მოედანზე, თავისი ულამაზესი სალოცავით, რომელთაგანაც ერთი ატარებს გრიგოლ განმანათლებლის სახელს. რა გამოდის? მოსკოვში წითელ მოედანზე არის სამლოცველო გრიგოლ განმანათლებლის სახელი და ეს არის რუსეთის და სომხეთის მეგობრული ურთიერთობების მტკიცებულება. და ერევანში, რუსეთის მოედნის მიმდებარე ტერიტორია, იყო ერევნის ციხე, რუსული სამხედრო ისტორიის მნიშვნელოვანი ძეგლი. სასახლე ასოცირდება გრიბოედოვის სახელთან. ამ კონტექსტში განადგურდა: ეს არის სომხეთის მზრუნველი, დამოკიდებულება ორ ერს შორის, მეგობრობის სიმბოლოს მიმართ.
აი ერევნის ციხის მაკეტი, ერევნის ისტორიულ მუზეუმში. აქ ჯერ კიდევ ამოსახულია მეჩეთების გუმბათი. რა თქმა უნდა, მაკეტი მომზადებულია 60-იან წლებში, სომხური ნაციონალიზმის აღმავლობის პერიოდში. აი 71 წელი. საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის კავშირის ხელმძღვანელი ბრეჟნევი ათვალიერებს მოედნის მაკეტს, რომელიც ლენინის სახელობისაა. აქ უკვე არ არის უძველესი ერევნის ნიშნები მეჩეთებით და ლამაზი სახლებით აღმოსავლური არქიტექტურით. მაშინაც თავის ვანდალური აქტები მათ დაფარეს ლენინის სახელით. კერძოდ კი მუსულმანური არქიტექტურა იყო განადგურებული. 2008 წელი, ახლა უკვე რუსეთის სახელმწიფოს სხვა ლიდერი, პრეზიდენტი დიმიტრი მედვედევი მოწვეულია მოედნის გახსნაზე. ამ დროს მას უწოდებენ რუსეთი და ის ასევე აშენდა იქ, სადაც იყო ერევნის ციხე. რა გამოდის? სომხეთში შუა საუკუნეების აზერბაიჯანული შედევრების განადგურება და მათ ადგილას სხვადასხვა მოედნების აშენება კიდევ ერთხელ ხორციელდება რუსეთის სახელით. ამ დროს რუსეთი ჩაბმულია იმ ვანდალიზმში, რომელიც მის მიერ არ არის განხორციელებული. მეხუთე ნაწილის დასასრული.